მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთის ოლქებში სულ 33 საჩივარი დაიწერა. აქედან ყველაზე მეტი 14 ახალქალაქში, ხოლო ყველაზე ცოტა 2 ნინოწმინდაში. ადიგენისა და ასპინძის ოლქებში კენჭისყრის დღეს საჩივრები არ შესულა. დღეს ჩვენ სწორედ ამ განხილული საჩივრების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ქეთი ბებიაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქეთი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენთვის მნიშვნელოვანია დღეს თქვენი შეფასება, იქიდან გამომდინარე, რომ არჩევნებს აკურდებოდით რეგიონში არა მხოლოდ კენჭისყრის დღეს, არამედ აქტიურად აკურდებოდით არჩევნებს წინა პერიოდშიც. ყველაფერი გარკვეულწილად მიზეზშედეგობრივად ერთმანეთთან კავშირშია ხოლმე, თუმცა ჩემი, ესე ვთქვათ, გადაცემის პირველი ნაწილი მინდა დავუთმოთ საჩივრების განხილვას და შედეგებს. საერთო ჯამში გვაქვს ასე სურათი, რომ მაგალითად ნინოწმინდაში ორი საჩივრიდან ერთი დაკმაყოფილდა, ახალციხეში 9 საჩივრიდან ერთი დაკმაყოფილდა, ბორჯომა 8-დან ასევე ერთი დააკმაყოფილა, ახალქალაქმა 7 განხილულიდან 3 დააკმაყოფილა. ეს ხდება იმ ფონზე, როცა გვაქვს მაგალითად ისეთი დარღვევები, როგორიც არის კენჭისყრის ოთახში პირადობის გარეშე ყოფნა ამომრჩევლის, უარესი ცხმას აძლევდნენ ისინი პირადობის მოწმობების გარეშე. იყო ფაქტი ასევე, როცა გადასატანი ყუთი მიჰქონდათ 48 ნომრიანი მანქანით, დიახ, რომელზეც ვიდეო გამოქვეყნდა. იყო შემთხვევა, რომელიც ესეც თქვენი დაფიქსირებულია, ბორჯომის მე-18 უბანზე, როდესაც შემაჯამებელ ოქმში 100 ხმას აკლებდნენ გაერთიანებულ ოპოზიციას და 119-ის ნაცვლად 19 იყო მითითებული და ვრცელია ეს ჩამონათვალი, ახლა ბუნებრივია ყველა დაფიქსირებულ საჩივრის შინაარსში ვერ შევალთ. თუმცაღა თითქმის უკვე დასრულდა ყველგან საჩივრების განხილვა, უკვე თქვით რა შედეგი დადგა და ამ შემთხვევაშიც საჩივრების ნაწილი არის ნაწილობრივ დაკმაყოფილებული და შემოიფარგლებიან საოლქო კომისიები მხოლოდ და მხოლოდ სიტყვიერის შენიშვნით. მაშინ რაღა აზრი აქვს თუნდაც დარღვევის დაფიქსირებას და საჩივრის დაწერას? საჩივრის მოგესალმებით, უპირველესად მივისალმები თქვენ მაყურებელს. საჩივრის დაწერას რაც შეეხება, მიუხედავად იმისა, რომ გეთანხმებით ნამდვილად, რომ უკანასკნელ პერიოდში არსებული საკანონმდებლო ცვლილებების თანახმად, როდესაც ახსნა განმარტებას, კომისიის წევრის ახსნა განმარტებას მიენიჭა იურიდიული ძალა, ამით ფაქტობრივად მოახდინეს ყველა პროცედურული დარღვევისთვის კანონიერი ძალის მინიჭება მარტივი ახსნა განმარტების საფუძველზე, როდესაც კომისიის წევრს აქვს შესაძლებლობა თქვას, რომ უი დამავიწყდა, ან თქვათ, ვიყავი გადაღლილი და ყურადღება არ გამიმახვილებია და ასე შემდეგ. ანუ ადამიანური, ესე ვთქვათ, ბუნებიდან გამომდინარე ხარვეზები, აი ბოდიში კიდე, ანუ უი დამავიწყდა და დაღლილი ვიყავი და შემეშალა, როცა ასე ხმა დავაკელი პარტიას და ანუ აქ ხო ყველაფერს გააჩნია, ამიტომაც არის, ხონდა იყოს რაღაცა ზომადი წონა, ამიტომაც მნიშვნელოვანია არის, რომ ყველა დარღვევა იყოს დაფიქსირებული და რაც შეიძლება მეტი სადამკვირვებლო ორგანიზაცია ესწრებოდეს არჩევნებს და აკვირდებოდეს პროცესს, რომ ესეთი დეტალები იყოს დაფიქსირებული. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ დავინახავთ იმ მანკიერ პრაქტიკას, რომელიც ყალიბდება ამ ახსნა განმარტებების საფუძველზე. ფაქტობრივად ადმინისტრაციული წარმოება ოლქის დონეზე, რასაც ქვია ადმინისტრაციული წარმოება, აღარ ტარდება საჩივრის განხილვასთან დაკავშირებით, შემოიფარგლებიან ახსნა განმარტებებით, თანაც გასათვალისწინებელი არის ასევე საკანონმდებლო ცვლილებებიდან გამომდინარე, რომ მეორე დღეს აქვს შესაძლებლობა ოლქს, რომ დააწეროს ასეთი ახსნა განმარტება და ამის საფუძველზე მოახდინოს იმ ხარვეზის გამოსწორება, რომელიც უბნის შემაჯამებელ ოქმს თუნდაც თან ახლავს, რაც წარმოადგენს მნიშვნელოვან პრობლემას. პრობლემას გარდა ოლქისა წარმოადგენს ასევე სასამართლო სისტემა, როგორ უდგება აღნიშნულ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენ გასულ არჩევნებზე წელს სასამართლომდე ჯერჯერობით არ მივსულოთ, ალბათ იმიტომ, რომ მეორე ტურიც არის დანიშნული, არსებითი დარღვევები, რომელიც შედეგზე ზეგავლენას მოახდენ და მასობრივად საუბრობ ამ შემთხვევაში შედეგთან დაკავშირებით, თითქმის არც ერთ უბანზე არ დაფიქსირებულა, ამიტომაც ალბათ არის ეს მდგომარეობა, რომ სასამართლომდე ჩვენ ვერ მივედით. მაგრამ ჩვენ გასულ არჩევნებზე ქონდა, რა თქმა უნდა, სასამართლო განხილვები, სადაც სასამართლოც კი ეყრდნობა ასეთ ახსნა განმარტებას და აღარ ახდენს არც ოლქი და აღარ სასამართლო არ ახდენს უბნის
დოკუმენტაციის გახსნას ხელახლა გადათვლას, რომ ჩვენ რეალურად დავინახოთ რა მოხდა უბანზე. კიდე გასულ წლებში, როდესაც ვაკურდებოდით არჩევნებს და პირადად როცა მეც ვიყავი და ვშათ იგივე უბანზე ვესწრებოდი, თუნდაც ვიყავი შემსწრე იმ საჩივრის დაწერეს და შემდეგ უკვე ვაკურდებოდი, როგორ განიხილავდნენ ამ საჩივარს ოლქებში, შედარებით უფრო, არ ვიცი როგორ უნდა ვთქვა, შედარებით უფრო მკაცრი, უფრო მკაცრი იყო საოლქო ადმინისტრაციები, იხსნებოდა. კი, იმიტომ რომ სხვანაირად იყო შეუძლებელი ამისი გაკეთება. დღეს იყო ისე, რომ ხელფასის ნაწილსაც აკლებდნენ, ანუ რეაგირება იყო აბსოლუტურად სხვაგვარი, ვიდრე გვაქვს ახლა. კი, ეხლა დისციპლინალურ ნაწილთან დაკავშირებითაც ამიტომაც შემოიფარგლებიან ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, ძალიან მსუბუქი დისციპლინარული პასუხისგებლობის ომით. სწორედ იქნა გამომდინარე, რომ დისციპლინარული პასუხისგებლობის საკითხსაც კი უკვე საუბნო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების დროს არსებითი აზრი აღარ აქვს. ანუ არ მოქმედებს პირდაპირ წესით კომისიის წევრის დანიშნვას. კი, როდესაც ირჩევდნენ, იყო რეკომენდაცია წელსაც, თუ მაგალითად რეკომენდაცია ერთია, მაგრამ ამ ეს რეკომენდაცია და შესაბამისად პირდაპირ სამამულებები, კი, ვალდებულებითი ძალა ამას არ აქვს. გასულ წლებში პირდაპირ იყო ხოლმე კანონით გათვალისწინებული, რომ ადმინისტრაციულ პასუხისგებლობას და დისციპლინარულ პასუხისგებლობას დადებულ კომისიის წევრს, ვთქვათ, ორი წელის განმავლობაში ან სამი წელის განმავლობაში აღარ ხდებოდა მისი არჩევა, არ შეიძლებოდა და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამსაზღვრელი, ამიტომ მე მახსოვს მაგალითად, თუნდაც 2012 წელს დაიწერა ძალიან ბევრი ადმინისტრაციული სამართალ გამოიწერა ბევრი სამართალდარღვევის ოქმი კომისიის წევრებთან მიმართებაში არსებულ დარღვევებზე, რაც უკანასკნელ პერიოდში ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ ერთი თუ ორი შეიძლება იყოს ასეთი პასუხისგებლობის ზომა. ეს არის ლოიალური დამოკიდებულება საარჩევნო სისტემის დარღვევებთან დაკავშირებით, რომელზედაც ჩვენ არაერთი წელი ვსაუბრობთ, რომ არ შეიძლება ასეთი, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებების გათვალისწინება, რომელიც აძლევს ფართო შესაძლებლობას ადმინისტრაციას მოახდინოს დარღვევებზე არასათანადო რეაგირება, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი რეაგირება. ადმინისტრაცია იმისთვის არის, იმისთვის არსებობს, რომ დარღვევაზე უნდა მოახდინოს რეაგირება და როდესაც რეაგირების შესაძლებლობა არც ადმინისტრაციას აღარ აქვს, იმიტომ რომ აქვს შესაძლებლობა ძალიან მარტივად, ახსნა განმარტებით, ვთქვათ, რაღაც სხვა სახის დოკუმენტაციის წარმოდგენით, რომელიც გაამართლებს თუნდაც ადამიანის კომისიის წევრის უბანზე არ ყოფნის ფაქტს, რა თქმა უნდა, არის შესაძლებლობა, რომ არ გამოიყენო ეს დისციპლინარული პასუხისგებლობა და თუნდაც ისეთ მნიშვნელოვანი დარღვევების დროს, როგორიც თქვენც მაგალითად აღნიშნეთ ბორჯომის შემთხვევასთან დაკავშირებით, შემაჯამებელი ოქმის დაუბალანსებულობა, რომელიც არის, თუნდაც იყოს შესწორების ოქმი და შესწორების ოქმიც კი არასწორად არის ხოლმე შედგენილი ხშირ შემთხვევაში, ამ პირობებში საარჩევნო კომისია საერთოდ აღარ ახდენს უბნის შედეგების, ვთქვათ, გახსნას, ხელახლა ხმების გადათვლას და ამ გზით, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკა რასაც გვიჩვენებდა ასეთი ქმედების შედეგად საოლქო საარჩევნო კომისიიდან, ჩვენ რამდენიმე ხმის ამოღება კიდე ხდებოდა ხოლმე არასწორად ცნობილი ბათი ბიულეტენებთან დაკავშირებით, ან მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც რომელიმე კანდიდატზე იყო მიმატებული სხვა კანდიდატის ხმები და ასე შემდეგ, ანუ ამისი ამოტანა დოკუმენტაციიდან ხდებოდა. დღეს ეს უკვე ფაქტობრივად წარმოდგენილია. დიახ, ერთია, როდესაც დაუშვათ საოლქო კომისია, ასე ვთქვათ, თავს იმართლებს, რომ აი მე არ მაქვს მტკიცებულება, აი ეს უბნება რომ დაირღვა, მაგრამ დავშოთ რომელიმე წარმომადგენელი ან რამშილობა საჩივრის ავტორი, მაგრამ აგერ მაქვს ახსნა განმარტება, სადაც უბნის დივანი ან თავმჯდომარე მიხსნის ამას და ამ დროს თავს იმართლებენ ოლქებში, რომ დავშოთ მე არ მაქვს მეტი მტკიცებულება, მაგრამ უნდა გაგვაქვს უკვე, მაგრამ თქვენს შემთხვევაში თუნდაც ეს ვიდეო სამხრეთის კარიბჭემაც მაშინვე გამოაქვეყნა, იყო უკვე ვიდეო მტკიცებულება, იყო, მაგრამ აი სწორედაც თუნდაც ამ ვიდეო მტკიცებულება, ანუ ამ შემთხვევაში როდესაც უკვე ვიდეო ახლავს თან ჩვენ პირადად საოლქო კომისიის თავმჯდომარემ თია გავაშოთ მაგით, რომ ტიპი იდენტიფიცირებას ვერ ვახდენო. ნუ ხო, აი ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რაც მაგიტომაც აღნიშნავთ, რომ ჩვენთვისაც იყო ძალიან გასაკვირი ასეთი გადაწყვეტილება, განუხილავად დატოვა ჩვენი საჩივარი, ვინაიდან
დარღვევის კონკრეტული დრო არ არის მითითებულიო. ფაქტობრივად შეუძლებელია დარღვევის ფაქტს ხედა ვიდეოში. მეთქმებით კი, მითუმეტეს დროის მონაკვეთი რა მონაკვეთშიც იყო საუბარი, ეს არის 11-დან 7 საათამდე, როდესაც გადასატანის არჩევნო ყუთი გადაადგილდება, ესე ვთქვათ, უბნიდან. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ჩანს ამ კადრში, ჩემი აზრით არის ის, რაც ვიათ ფორმა კომისიის წევრის სახების ჩანს. ვიდეოში სახეც ჩანს, ანუ იდენტიფიცირების თვალსაზრისი ძალიან დიდი შესაძლებლობა იყო, სწორად მომხდარ იყო იდენტიფიცირება, იმიტომ რომ ავტომანქანის ნომერი ჩანს, დარღვევის ტიპი ჩანს, გადასატანის არჩევნო ყუთი ჩანს, იმ კომისიის წევრების სახეები ჩანს, რომლებიც თან ახლდნენ აღნიშნულ გადასატანის არჩევნო ყუთს. აქედან გამომდინარე, ამისი დადგენა იყო შესაძლებელი და ჰქონდა შესაძლებლობა დაეთინა. აქ ხომ ცალსახად იკვეთება ტენდენცია, ნება, მიდგომა, დამოკიდებულება. ხო ცალსახად შეგვიძლია აი ასეთ ფაქტებზე ვიმსჯელოთ, რომ დიახ, აი ასეთი ფაქტებიდან გამომდინარე ვთქვათ, რომ არ სურს ამ ჩვენ ამიტომაც არ მიდეთ ჩფსფშ გადავიდე, მაგრამ კი ჩვენ ამიტომაც ისეთი ფაქტია ეს. კი, ჩვენ ამიტომაც აღვნიშნავთ, რომ ფაქტობრივად ცალკე საარჩევნო კომისიებმა არ ჩაატარეს სწორად ადმინისტრაციული წარმოება. ეს დამოკიდებული არის და ჩვენ ასე ვფიქრობთ ყოველ შემთხვევაში, ეს არის ნება, რომელიც იქნა გამოვლენილი ამ შემთხვევაში ცალკე საარჩევნო კომისიების მხრიდან და ზოგადად ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან, იმისათვის რომ მასიურად მოხდა ასეთი ფაქტების, ასეთ ფაქტებზე არ რეაგირება. ეს რომ იყოს ერთი და ორი შემთხვევა, ჩვენ შეიძლება გადაცემის დასაწყისში, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ერთეული შემთხვევა და კონკრეტულ ცალკე საარჩევნო კომისიაზე შეგვეძლო გელაპარაკა, მაგრამ ეს არის ტენდენცია, რომელიც თითქმის ყველა ცალკე საარჩევნო კომისიის დონეზე ჩვენ დავინახეთ. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ამ საკითხებზე მოხდეს სათანადო რეაგირება. ჩვენ როცა საუბრობთ ხშირად და ეს უკვე ძალიან ესეთი თემა საჯაროდ სულ მუდმივად ამაზე გვაქვს საუბარი, ეს არის საარჩევნო სისტემის, სწორი საარჩევნო სისტემის ასე. სად არის გამოსავალი? ეს არის გამოსავალი ახალი საარჩევნო სისტემის ჩამოყალიბება, რომელიც იქნება მკაცრი, რომელიც იქნება ბევრი საკითხი იქნება გაწერილი. მათ შორის ეს არის საუბნო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესი. ხეს ჩვენ აქაც გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა. დიახ, რა თქმა უნდა, ეს კიდე ცალკე გადაცემის თემა ნამდვილად. ესა ვინ ატარებს არჩევნებს, შემდგომ პროცედურულ ნაწილთან დაკავშირებით როგორ ტარდება? როგორ ირჩევენ ამ ადამიანებს? ჩვენ დღევანდელ პირობებში, როდესაც საუბრობთ არჩევნების ლეგიტიმაციაზე, კი შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ უბანზე მნიშვნელოვანი დარღვევები აღარ ფიქსირდება, რომელიც ზეგავლენას ახდენს შედეგებზე, მაგრამ თავარი და მნიშვნელოვანი ჩვენ ალბათ არავის არ უნდა დაგვავიწყდეს, ეს არის თავისუფალინების საკითხი. რა თქმა უნდა, უბნის გარეთ არსებული მდგომარეობა არის სრულიად უკონტროლო, საკანონმდებლო დონეზეც უკონტროლო არის. და შესაბამისად, როდესაც მოდის ამომრჩეველი, უბანზე აღარ შემოდის თავისუფალინების მქონე ადამიანი. იქ არის ადამიანი, რომელმაც მიზნობრივად იცის, ვის უნდა მისცეს ხმა და რატო აძლევს ამას ხმას. დაშინება, ზეწოლა, უხერხულობის მომენტი, რომელიც ხშირათა ნახავზე, რა ვქნა, თხოვეს, მითხრეს, და ახლობელია და უარი როგორ უთხრა. უარი როგორ უნდა უთხრა? ჩვენ ხედავთ 10 და 20 ლარად და ზოგან 50 და 60 ლარად გაყიდულ ჩვენ ცხოვრებას. არა მარტო იმ ადამიანის გაყიდულ ცხოვრებას, რომელმაც ვინდოდა ასეთი ფაქტები დაგვიფიქსირებინა, თუმცა სამწუხაროდ ვერ გამოვავლინეთ ეს ფაქტი, თუმცა პირად საუბრებში საუბრო იყო ნამდვილად ამაზე საუბარი. ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო დამკვირვებლების განაცხადი ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც მათაც კი დაინახეს, რომ გარეთ ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი დარღვევები, რომელიც არსებით ზეგავლენას ახდენს. ის რასაც არ სჭირდებოდა განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, დამკვირვებლის თვალი, ეს იყო ამ დღეს მთავარი ტენდენცია, რაც იყო, ეს იყო 48-ნომრიანი ჟილეტები, მოქალაქეებთან, მანქანებს მასიურად ჰქონდათ, ასევე არ ვიცი ხა, ჩვენ სამცხე ჯავახეთში ესეთი ფაქტი არ დაგვიფიქსირებია, მაგრამ შიდა ქართლში ჩვენ მასიურად, რატომაც იმ დღეს, არ კენჭისყრის დღეს, მასიურად ხეებზე, ბუჩქებზე, შენობებზე 48-ნომერი იყო გაკრული. ეს ყოველდაუშვებელი საკითხია. კი, ეს არის ყოველდაუშვებელი. მით უფრო, როდესაც არასრულწლოვნებიც იყვნენ გამოყენებულები, როდესაც თუნდაც მაისური ეცოთ არასრულწლოვნებს, ხო? დიახ, 48 ნომრით ბორჯომშიც დაფიქსირდა, უბანში თან დამკვირვებლები დაფიქსირდნენ, უბანთანაც, ანუ ასე რომ ეს არისო, ეს არ ხდებოდა მხოლოდ უბნის გარეთ. დიახ, აი გარდა იმისა, რომ თავშად საკანონმდებლო ცვლილება სჭირდება ამ ყველაფერს, ხომ არ ფიქრობთ, რომ თუნდაც ის, რომ ყველა უბანზე დაიდგა
მაგას ვიდეო კამერა, ეს იყოს სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და აღიჭურვას ვიდეო თვალითან, არ ვიცი, რაღაცა მსგავსი რომ მოხდეს. როგორ ფიქრობთ, აი თუნდაც მომავალ არჩევნებზე, ნუ ჯერ კი არ გვიწევს, მაგრამ მაინც რამდენად შეცვლი და ეს, ანუ თუნდაც იგივე მტკიცებულების თვალსაზრისით, რამდენად იქნებოდა ხილული რა მოხდა რეალურად? ეს არის საჯაროების საკითხი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენ ისიც გვახსოვს, როდესაც უბანზე იყო ხოლმე კამერები დამონტაჟებული, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ პროცესი ყოფილიყო გამჭვირვალედ წარმართული და დანახული იყო რეალურად სურათი, მაგრამ შემდგომ იყო პრობლემა ასეთი ვიდეო მასალის ამოღების, რაც ასევე დიდ პრობლემას წარმოადგენდა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ თურმე არ იწერდა, ან ხარვეზით არის ჩაწერილი და ასე შემდეგ. ანუ აქ შეიძლება რაღაცა, რა თქმა უნდა, ის რაც ამიტომაც, იცით რა არის, ამიტომაც ყურადღებას, განსაკუთრებულ ყურადღებას ამიტომაც ვამახვილებთ ჩვენ სისტემაზე და საკანონმდებლო დარეგულირებაზე, რომელიც უნდა იყოს ბევრად მკაცრი რეგულაცია. სწორედ იქნა გამოდინარე, რომ არ უნდა მიეცეს თითოეულ არჩევნებზე საარჩევნო ადმინისტრაციას თავისუფლად საქმიანობა და ესე ვთქვათ გარკვეული ლოიალური დამოკიდებულებების გამოვლენა ამა თუ იმ დარღვევასთან დაკავშირებით. თუ სისტემა არ არსებობს, რაც არ უნდა იყოს ვიდეო კამერა დაყენებული, ყოველთვის არის იმის შესაძლებლობა, რომ მისით манипуლირება განხორციელდეს, ისი ფაქტებიც ჩვენ გქონია უკვე და აქედან გამომდინარე, მხოლოდ ცალსაღად ვიდეო კამერები არ არის გამოსავალი, ის თუ ერთიან სისტემაში არ იქნება განხილული, როგორც დამატებითი მტკიცებულება არ იქნება, მისი დამონტაჟებისა და შემდგომ მისი საჯაროების რეგულაცია არ იქნება სწორად გაწერილი, ცალსაღად ამისი არსებობა ვერ განაპირობებს გამჭვირვალეს სწორ არჩევნებს. კიდევ ერთი რეგიონის მასშტაბით განსაკუთრებით შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ძიმია ხოლმე ვითარება ახალქალაქ ნინოწმინდაში, სადაც ეროვნებით, ანუ ეთნიკური სომხები ცხოვრობენ აქ. მაგალითისთვის ჩვენ დავაფიქსირეთ არაერთი დარღვევა აქ, ჩვენმა კამერამ გადაიღო, როდესაც კოჩიოს უფანზე მოქალაქე აძლევდა ხმას პირადობის გარეშე. ეს დაგვიდასტურა ბუნებრივია თავმჯდომარემ და თქვა, რომ ეს ქალი მოდიოდა მინდვრიდან, მას ვიზუალურად მსგავსი, ანუ სამუშაო ფორმაში არ იყო და თქვა, რომ ეს არის ერთეული შემთხვევა, თუმცა სადა ჩვენ არ ვართ და ჩვენც არიან დამკვირვებლები, არ ვიცით ეს არის ერთეული თუ ათეული, თუ საერთოდ რა ხდება ამ კუთხით აქ. მithumetes გადასემის დაწყებამდე ვსაუბრობდით მე და თქვენ, რომ აქ მithumetes პრობლემა ხოლმე ენა, იმიტომ რომ როცა ენა არ გესმის, რთულია გაიგო რეალურად რა ხდება, რას ლაპარაკობენ ეს ადამიანები. როგორ ფიქრობთ, აი ასეთ შემთხვევებში, ანუ ასეთ შემთხვევებში რა შეგვიძლია ან მედიას ან დამკვირვებლებს, იმიტომ რომ რესურსი უკვე ჩვენ ადამიანური რესურსი გვიჭირს რეალურად იმისთვის, რომ უფრო მეტად დავაკურდეთ და მეტად ვიყოთ მიმართულები ასეთი საარჩევნო უბნებისკენ? ეს არის ერთის მხრივ პრობლემა, რომელიც ტრადიციულად არის დამკვიდრებული, როდესაც ადამიანებს აქვთ ეს განცდა. ეს არ ამარტო ახალქალაქში არის ასეთი პრობლემა, უბრალოდ ახალქალაქში და ნინოწმინდაში სადამკვირებლო მისიების ნაკლებობაა, რომელიც უფრო მეტად ნათლად დაანახებს ამ პრობლემას. ახლა მინდა პარალელი გავავლო ახალციხე ადიგენი ასპინძასთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ მანამ ჩვენ არ დავაკვირდებოდით არჩევნებს, აქაც იყო მსგავსი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პრობლემა და შესაბამისად არ შემიძლია რა აღნიშნო ნამდვილად, რომ დაკვირვების შედეგად, როდესაც უკვე სისტემატიურად ჩვენ პირველ წელს როცა დავაკვირდით ახალციხეს, დავწერეთ ძალიან ბევრი საჩივარი, მათ შორის სასამართლო დავები ქონდა ჩვენ სასამართლოში, რაც შემდგომ იკლო. იმიტომ კი არ იკლო, რომ დარღვევების ნაკლებობა აღარ იყო, არამედ უკვე ჩვენ დავინახეთ დინამიკა და უკვე დავინახეთ, რომ რაღაცა საკითხები არის გამოსწორებული საუბნოს არჩევნო კომისიაზე და საოლქოს არჩევნო კომისიაც უკვე იმ საკითხებთან დაკავშირებით ყურადღება განსაკუთრებულად ჰქონდათ გამახვილებული და ისეთი დარღვევები უკვე აღარ ფიქსირდებოდა. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ სადამკვირვებლო მისიების მეტობა და დაკვირვების არეალი იყოს უფრო მეტად ფართო, რომ იყოს შესაძლებელი თითოეულ უბანთან დაკავშირებით დაიდოს შედეგი და ჩვენ დავინახოთ ეს საკითხი. იგივე არის მაგალითად ქვემო ქართლში, ანალოგიურად არის ასეთი პრობლემები, იქაც როცა ჩვენ ვაკურდებით
Аналогиურად არის ეგ პრობლემა, იმიტომ რომ იქ არის მაგათ აქსაკალები, რომლებიც მე მქონია ესეთი პრობლემა, როდესაც რო არ მივაცემინე ასეთ ადამიანს ხმა, იმიტომ რომ მესმის, რომ მას ყველა იცნობდა და მას აქვს განსაკუთრებული სტატუსი თემში, ჩვენც გვიწრეს როცა მეზობელია და მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი პირადობის მოწმობის გარეშე მოდიოდეს უბანზე და აძლევდეს ხმას. პირიქით მის მხრიდანაც უნდა იყოს უფრო მეტი პატივისცემა იმ საერთო ადმინისტრაციის კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომ ის არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ცხოვრება და ჩვენი წესი. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რა ეროვნების არის და ეროვნებას აქ არსებითი მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს. იგივე პრობლემები არის შიდა ქართშიც, ქართულენოვან მოსახლეობაშიც, როდესაც ადამიანებს სოფლად ასე მიაჩნიათ ნამდვილად, რომ მას ყველა იცნობს და ის უნდა თავისუფლად მიდოდეს უბანზე და აძლევდეს ხმას, მერე არა რომ მას სახლში დარჩა პირადობის მოწმობა. მაგრამ თუ იქ არის ძლიერად წარმოდგენილი სადამკვირვებლო მისიები, შესაბამისად ამისი შესაძლებლობა და შანსი არის რა თქმა უნდა ნაკლები და თუ არის, მაგ შემთხვევაში ეს არის საჩივრისა და დროული რეაგირების საკითხი. ამიტომაც კომპლექსურად უნდა იყოს ეს საკითხი განხილული. ძალიან სამწუხაროა რა თქმა უნდა, რომ დღესაც ფიქსირდება ასეთი ფაქტები, თუმცა აქ ალბათ ჩვენი სამოქალაქო სექტორის და თქვენი როგორც მედია ორგანიზაციების მნიშვნელობა კიდევ ერთი კუთხით ალბათ არის, ეს არის ზოგადად სამოქალაქო განათლება, ცნობიერება, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს გვაკალია. ამიტომაც ფიქსირდება დღეს კიდევ ალბათ ვთქვათ ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტები, როდესაც არის შესაძლებლობა, როგორც არის საუბარი ვთქვათ 10 და 20 ლარად ხმა იქნეს ناقიდი. ასეთი ფაქტები თუ დღეს ფიქსირდება, ეს არის ჩვენი ცნობიერების პრობლემა და მხოლოდ ეკონომიურ და სოციალურ გაჭირებას მოდით ამას უნდა ვაბრალებთ ხოლმე. კეთ ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს და ბევრი საჩივერია ისეთი, რომლის უფრო ფართოდ განხილვაც ნამდვილად მეტ განხილვას იმსახურებს, თუმცა მინდა მოვასწრო და ჩავეტიოთ დროში და ვისაუბროთ ახალქალაქში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებითაც. იცით რაც მოხდა ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმაც, ის რაც მოხდა, როგორ ფიქრობთ თქვენ, ანუ ამ შემთხვევაში ის რაც ახალქალაქში მოხდა, მეორე ტურში ვის დააკლებს ხმებს, რომელ საპრეზიდენტო კანდიდატს აქვს? სწორედ ზურაბიშვილის და ვაშაძის? ამას წინასწარ ახლა ნამდვილად ვერ ვიტყვით, ამის მარჩიელობას ნამდვილად ვერ გავაკეთებ, მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია რა თქმა უნდა გამოეხმაურა ამ ფაქტს და არ შეიძლება რა აღნიშნოთ, რომ დინამიკა, რომელიც პირველი ტურის შემდგომ შეინიშნება მეორე ტურის ფარგლებში, არის ძალიან შემაშფოთებელი. სწორედ საარჩევნოს გარემოს, თავისუფალი გარემოს თვალსაზრისით და რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ძალიან უარყოფითი არის მოქალაქეზე, ამომრჩეველზე ზეგავლენის თვალსაზრისით. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, მაგალითად, არჩევნებიდან მეორე დღეს კასპში მოხდა ანალოგიური დაპირისპირება ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შორის. ახალქალაქში მასიურად მოხდა ასეთი ფაქტი, მარნეულში ასევე დაფიქსირებული. გუშინ მაგალითად გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიუროს ხდომაზე იყო მნიშვნელოვანი ესეთი ძაფრი დაპირისპირება ასევე ამ ორ პარტიას შორის, რაც არ მიანიშნებს კარგ დადებით შედეგებზე და არ მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენს დემოკრატიაზე გვაქვს საუბარი. ეს არც დემოკრატიული პროცესისთვის არის მნიშვნელოვანი, არც საარჩევნო გარემოსთვის არის სასარგებლო და საერთოდ უარყოფით ზეგავლენას ახდენს ამორჩეველზე, იმიტომ რომ თუ აქ დიდი რისკი არის აგრეთვე იმისა, რა თქმა უნდა, რომ ისედაც იყო ძალიან დაბალი აქტივობა ამორჩევლების. როგორ ფიქრობთ, ეს ანუ პროშიანცირებს ამორჩევლის? ამ ეს ჩვენ უნდა დავინახოთ არჩევნების დღეს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქართულ ოცნებას აქვს დაანონსებული, რომ გაორმაგებული ძალები თუნდა მოემზადონ და ემზადებიან, ორგანიზებას აკეთებენ და მათ შორის ისეთი ამორჩევლებზე უნდა იმუშაონ, რომლებიც არ მოვიდნენ თურმე არჩევნებზე, ჯერ ესეთი ვინ დაადგინა, ვინ მოვიდა და ვინ არ მოვიდა, სად აქვთ ამის იდენტიფიცირება და ეს არის პრობლემა. ეს არის ჩვენ თითქმის ყველა უბანზე დააფიქსირეთ ჩვენ სიები. მარტო ისინი არა, თითქმის ყველა პოლიტიკური ძალა, რომელიც იყო წარმოდგენილი ეს
პრობლემა იდენტიფიცირება, ამომრჩევლის იდენტიფიცირების პრობლემა. ეს არის პირველი პრობლემა, რომელიც უპირველესად დაფიქსირდა ამარჩევნებზე. ჩვენ უკვე მერამდენე წელი ვსაუბრობთ ამაზე, რომ მართალია უბანზე საკანონმდებლო რეგულაცია იქნა შემოღებული, რომ განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა იმაზე, რომ პერსონალური მონაცემები იყოს დაცული სამაგიდო სიაზე სიის შემთხვევაში, მაგრამ უბნის გარეთ ამისი კონტროლი ვერ ხდება. და ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ზეგავლენის მომხდენია ამორჩეულის ნებაზე. იმიტომ რომ თუ ადამიანმა იცის, რომ ზუსტად იციან, მე მივედი თუ არ მივედი და თუ მივედი, ვის მივეციხმა, ეს არის კონტროლი ამორჩეულის ნებისა. ეს უნდა იყოს გამორიცხული. მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით საკანონმდებლო დონეზეც კი ეს არის დიდი პრობლემა და ამიტომ მოქალაქეთა თვითშეგნებას, სწორედ ამ თავისუფალ დამოკიდებულებას და ცოდნას საკუთარი უფლებების ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს მაღალ დონეზე. რა მოლოდინი გაქვთ ამ საქმეში? არის ახალქალაქის, ესე ვთქვათ, მაღალ ჩინოსნები არიან გარეულები, აქ საქმე ეხება ქართული ოცნების დეპუტატის ძმას და შვილს, რომლების ადგილზე ყოფნაც, ანუ თავდასხმის ადგილზე ყოფნა მინიმუმ დასტურდება. ეს დადასტურდა იმითაც, რომ იქ ენზელ მკოიანის ძმას დაუვარდა საფულე პირადობის დამადასტურებელი მოწმობი, ასევე იქ იყო ქვით ზე მითითებული ნომერი, ეს ნომერი იყო აშოტ რაისენის, ანუ ნაციონალური მოძრაობის ოფისის ხელმძღვანელის, და დაადასტურა მარტონ კოიანმა, ანუ ენზელის ძმამ, ჩვენთან სამხრეთ კარიბჭესთან საუბარში, რომ ნამდვილად მან მოინიშნა ეს ნომერი. ანუ რაღაცები არის ძალიან თვალხილული, რაღაცები არის ძალიან ფაქტი. ეს არის რა მოლოდინი, ეს არის პოლიტიკური ნება და ეს არის გამოძიების ეფექტურობა. ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური ნება ეფექტურ გამოძიებასთან დაკავშირებით არ არის თანხვედრაში და არ არის სწორად მიმართული. ჩვენ თუ გავიხსენებთ მაგალითად გასულ შემთხვევებსაც, რომელიც სხვა არჩევნებზეც ფიქსირდებოდა ხოლმე ასეთი დაპირისპირების ფაქტები, თუნდაც არჩევნების დღეს, ჩვენ ხედავთ, რომ დღემდე ესეთი ფაქტები არის გამოუძიებელი. მით უფრო, როდესაც ახალქალაქის საქმე არის საერთოდ აღძრული ხულიგნობის მუხლით, რაც სრულად წარმოუდგენელია. ამდენად ნორმალურია ეს, როდესაც თავდასხმაზე საუბრობენ და სწორედ ამაზე გვაქვს ჩვენ საუბარი, აქ არის კვალიფიკაციის პრობლემაც, ხო? ანუ არასწორი კვალიფიკაცია აქვს. ანუ ეს მუხლი უფრო მსუბუქია და რა თქმა უნდა. მით უფრო რომ აქ მნიშვნელოვანი არის, რომ იდენტიფიცირება მოხდეს, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნით განხორციელებული. ხა ჩვენთანაც კასპში მაგათად ცემის ფაქტზე არის აღძრული, მაშინ როდესაც ცემის გარდა აქ ფიგურირებს პოლიტიკური ნიშნი. რატომაც იქნა ადამიანი ნაცემი? ეს არის მაკვალიფიცირებელი. არც კასპის შემთხვევაშიც და არც ახალქალაქის შემთხვევაში სწორი კვალიფიკაცია დანაშაულს არ აქვს. ხა როდესაც ჩვენ მაგათ ეს გორში იგრძნობა ტენდენცია და დამოკიდებულება, ჩვენ გორში გვაქვს ესეთი ძალიან, ეს ყველამ დაინახა მაგალითად მთელმა საქართველომ ნახა, როგორ დაამხო ნაგვის ურნა ერთ-ერთ აქტივისტს, კი, გორის მერის ადმინისტრაციის სამსახურის უფროსმა, მაგრამ დანაშაული მან ძიება მიმდინარეობს ცემის ფაქტზე. და მაშინ, როდესაც ეს იგ ცემა ყველაზე ნაკლებად ფიქსირდება, არის არაადამიანური დამამცირებელი მოპყრობა და გამოძიება არ ახდენს კვალიფიკაციის შეცვლას დანაშაულისა, მით უფრო დაზარალებულადაც კი არ ყავს დღემდე ცნობილი ეს პიროვნება. აი, აქედან გამომდინარე, ანუ აქაც კი, ამიტომაც საუბრობ თავშივე გამოიკვეთა, თავშივე იკვეთება ეს საკითხი, რომელიც დამოკიდებულება სწორად უბრალოდ ცუდად აისახება ჩვენს საგარეო იმიჯზე, ჩვენს დემოკრატიულ ღირებულებებზე, რის დანერგვას აკეთებს სახელმწიფო ქვეყანაში, რომელიც ასეთ მნიშვნელოვან თვალნათლივ და თვალით სწორად დანახულ დანაშაულთან დაკავშირებით სულ სხვა კვალიფიკაციას ანიჭებს და იძახის, რომ არა, ამას ფაქტი არ ქონდა და თქვათ, თურმე ასეთი ჩხუბი, როდესაც ადამიანებს აქვთ ასეთი მნიშვნელოვანი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი დაზიანებები მიღებული, თურმე ეს არის მხოლოდ ჯანმრთელობის ხულიგნობა. უნდა აღინიშნოს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, გუშინ გავრცელა განცხადება, რომ დაზარალებული პირები ყველას გამოკითხვა ვერ მოხერხდა და ისინიც უარს აცხადებენ. ხო, ჯანმრთელობის მდგომარეობა ალბათ მათი გასათვალისწინებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ ყველას აქვს დაზიანება მიყენებული თავის არეში. ესეც გასათვალისწინებელია, ხო? მათ აქვთ ტვინი შერყევა და შესაბამისად ეს ექიმის ჩვენებიდან გამომდინარე, თანხმობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უნდა განხორციელდეს. თუმცა დღეს მეც მოვისმინე, რომ მაგალითად ყველა დაზარალებულმა უკვე მისცა ჩვენება და იმედია, ხო, იმედია სწორად წარიმართება აღნიშნული
Кети ჩვენი გადაცემის რო პრაქტიკულად ამოიწურა, ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ, რა მოლოდინი გაქვთ მოკლედ, ფონი ისეთია, რომ საკმაოდ დაძაბულია ვითარება. ჩვენ ახალქალაქში გვაქვს ახალციხეში უკაც რა ვთქვი, გვქონდა მეორე ტურის პრაქტიკა ასეთი 2016 წელს, როდესაც იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომ პირველ ტურში გავიდა ხმათა უმრავლესობით ნაციონალური მოძრაობა, ხოლო მეორე ტურში გავიდა უკვე ქართული ოცნება და ერთი ტურიდან მეორე ტურამდე გვქონდა საკმაოდ დაძაბული ვითარება. წინა საარჩევნო კამპანია საკმაოდ დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა, მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობდა ზეწოლაზე, დაფიქსირდა სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტებიც და ასე შემდეგ. რა მოლოდინი გაქვთ, როგორ მივალთ მოკლედ მეორე ტურამდე? რამდენად დაიძაბება ვითარება? რომ გითხრათ, რომ რაღაც მშვიდობის იმედი მაქვს, არ იქნება სწორი ალბათ, მაგრამ მოლოდინი მაქვს, რომ მშვიდობიან გარემოში ჩატარდება ეს წინა საარჩევნო პერიოდი და თვითონ მეორე ტური, როგორც კენჭისყრის დღე. თუმცა ის წინაპირობა, რომელიც ახლა უკვე ფიქსირდება, დაპირე ფიზიკური ძალადობრივი დაპირისპირების და სიტყვიერი აგრესიული დაპირისპირებისა და იმის გაცხადებით, რომ იმ ამომრჩევლებზე მუშაობა განხორციელდება, რომლებიც არ მივიდნენ არჩევნებზე, ეს არის ძალიან ცუდი გზავნილი, რომელიც როგორც ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის არის მანიშნებელი იმისა, რომ გაორმაგებული ძალები თუნდა მოვახდინოთ დაკვირვება პროცესის, ასევე მნიშვნელოვანი არის იმ შედეგებთან მიმართებაში, რომელიც მეორე ტურის შედეგად უნდა იქნეს დადებული მოქალაქის თავისუფალი ნებიდან გამომდინარე. ჩვენ სწორად უნდა დავინახოთ, რა არის მოქალაქის თავისუფალი ნება. ჩვენ გვესმის ყველა პოლიტიკური ძალის, რომ ყველა პოლიტიკურ ძალას უნდა, რომ თავისი კანდიდატი გავიდეს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ მოქალაქეებს მიეცეთ შესაძლებლობა თავისუფალი ნების გამოხატვის. რა კუთხით გამოიხატება ეს თავისუფალი ნება? ეს არის მოქალაქის გადასაწყვეტი და უნდა მივცეთ მოქალაქეებს ამომრჩევლს ამისი შესაძლებლობა. მადლობა ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ განვიხილავდით საარჩევნო ადმინისტრაციების მუშაობას, ასევე ვისაუბრებთ ახალქალაქში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ ყველა ერთად ველოდებით მეორე ტურს და ეს ყველაფერი ალბათ, როგორც ვიცით, 2 დეკემბრამდე უნდა გაიმართოს, დიახ, დაინიშნოს. გემშვიდობებით, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.